დიდ რედუქტორიანია თუ პატარა რედუქტორიანი მოტობლოკი. ეს კი დიდ რედუქტორიანის ღერძია 32 მმ-ის სისქით. ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით. მიუხედავად იმისა, რომ ფორმით მოტობლოკის რედუქტორები ერთმანეთისგან განსხვავდება და თვალსაცემია, მას აქვს მნიშვნელოვანი განსხვავება ერთი. გააკვირდით? დიდ რედუქტორიანს აქვს 3-3 ნახვეტი ორივე მხარეს, ხოლო პატარა რედუქტორიანს 3 ნახვეტი და 2 ნახვეტი. ეს არის მნიშვნელოვანი დეტალი, რითაც თვალში მოსახვედრებლად ჩვენ მივხვდებით, როგორი რედუქტორი უყენია მოტობლოკს. ეხა ღერძზე. 32 მმ-იანი მსხვილი ღერძი შესაძლებელია ეყენოს როგორც პატარა რედუქტორზე, ასევე დიდ რედუქტორზე. ასე რომ, მსხვილღერძიანი არ ნიშნავს დიდ რედუქტორსა და დიდ გადაცემათა კოლოფს. იცოდეთ სწორი მონაცემები თქვენი მოტობლოკის შესახებ. ჭრელა კარგია.